შეიძლება იყო ჩემს გარეშეც რაღაც საუბრები და მე ვიცი რომ მაჟორიტარებთან ცალკე რაღაც კონსულტაციებიც მიმდინარეობდა. ანუ ასეთი ინფორმაცია გვაქვს და ძირითადად მედიიდან მაქვს მეც ეს ინფორმაცია, მაგრამ კონკრეტულად ამ საკითხზე სრულ შემადგენლობასთან უმრავლესობის ჩატარდა ორი შეხვედრა. ორივე ამ შეხვედრაზე გუნდის ლიდერების მხრიდან, ჩვენი პარტიის ლიდერების მხრიდან და პარტიის თავმჯდომარის მხრიდანაც ძალიან არაორაზროვნად დაფიქსირდა ეს პოზიცია, რომ ჩვენ გვაქვს გაცემული დაპირება, რომელიც უნდა შესრულდეს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ნახეთ ეს შედეგი, რომელიც დადგა.